ალბათ ყველას ერთხელ მაინც შეგვხედრიათ monday.com-ის რეკლამა, მაგრამ თუ კარგად დაგიგუგლავთ, მსგავსი პროგრამული უზრუნველყოფები არსებობს ClickUp-ი, რომელიც ძალიან კონკურენტუნარიანი ალტერნატივა არის. რომელი ავირჩიოთ. გამარჯობა, მე ვარ გიორგი კორძახია, აქ საუბრობთ ბიზნეს პროცესების და პროგრამული უზრუნველყოფების შესახებ. ორივე მოცემულობა ძალიან მომხიბლელად გამოიყურება, მინდა ხაზი გავუსვათ იმაზე, რაც მართლა დასაფიქრებელი არის. პირველი ვიზუალით ძალიან გავს ერთმანეთს, მაგრამ Monday-ში რო შეხვიდეთ და გადახედოთ, უფრო მინიმალისტური არის. ხო? Monday-ის მოცემულობა, მაგალითად დანერგვის თვალსაზრისით, რომ თანამშრომლები მივაჩვიოთ მასში მუშაობას, უფრო მარტივი არის. იმიტომ რომ ფუნქციონალი აბსოლუტურად თითქმის ერთნაირი არის, შესაძლებლობებიც ერთნაირი არის, მაგრამ Monday-ის შემთხვევაში უფრო მინიმალისტური არის. შედარებით. ფასების რაც შეეხება, Monday-ის ფასები შედარებით ძვირი არის, მაგრამ გააჩნია სხვა პლუსები, მაგალითად როგორც არის ინტერფეისი. მაგალითად, ჩემ შემთხვევაში ერთ-ერთ სპეციფიურ რაღაცას გავუსვევ ხაზს, გადამწყვეტი იყო ის ფაქტორი, რომ Monday-ზე $20 პაკეტის აღების შემთხვევაში გესთების რაოდენობა არის ულიმიტო. ანუ ვამატებთ იმდენ გესტს, რამდენიც გვინდა. გესტი არის ის ადამიანი, რომელიც ჩვენ კორპორატიულ დომენზე არ იმყოფება, ანუ მისი მეილით. ამიტომ შეიძლება იყოს ეს ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც გადამწყვეტი იქნება. ეს არის საინტერესო ხაზგასმები, რაზეც მინდოდა რომ მესაუბრა, ხოლო უფრო დეტალური ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით. ვიდეოს აღწერაში კი იქნება დამხმარე ბმულები.